სულაც არ არის აუცილებელი ღამე ბნელი იყოს. სულაც არ არის აუცილებელი გეძინოს. თუ თავს მარტო სულად გრძნობ. თუ ეძებ მეორე ნახევარს. თუ არავინ გეფერება. ნუ დაიძინებ, გაათეთრე ღამეები აფხაზეთის ღრმასთან ერთად. გადაცემა თეთრი ღამეები თამუნა მუსერიძესთან ერთად. დატკბი თეთრი ღამეებით. ღამე მშვიდობისა, სამშაბათი დღეა, უკვე 2 თებერვალი, ღამის 12 საათი, რაც ნიშნავს იმას, რომ თეთრი ღამეები ჩემთან, ანუ თამუნასთან ერთად იწყება. ეს ნიშნავს იმას, რომ სრულიად საქართველოს მოსახლეობას შეუძლია, რომ მობილიზებული იყოს უსმინოს აფხაზეთის ღმას FM 98 და 9 და რა თქმა უნდა ჩვენი საშუალებით და ჩვენი დახმარებით იპოვოს თავისი მეორე ნახევარი. თამო გიო ვარ 22 წლის, ვერავინ ვერ უნდა მიშოვო, ფულიანიო? აა, შენ ისევ ის გიო ხარ? დაგირეკო კიდე? ვერ იშოვე გიო ვერავინ? გამარჯობა თამუნა, ჩემო საყვარელო დიჯეი, გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს, დამდეგ შობა ახალ წელს, მეც გილოცავ, რომელ დამდეგს? ღმერთმა მრავალს დაგასწროს, წელი ყოფილიყო შენთვის ბედნიერების და სიხარულის მომტანი, შენი ნაცნობი უცნობი დიღომიდან. ტექსტის არ მუშაობ, სათბურში ვერ გავიგე, მემაპატიეთ. ვალერის ვულოცავთ ძმები როსტოვიდან მეორე მგელი ბიჭის შეძენასო, მეც მილოცავ. ხმის ტემბრი გაქვს საოცარი, იქნებ მეც გამაცნო ვინმე ვარ 40 წლამდე. დამიკავშირდი თეთრ ღამეებში გელოდები, სიმღერა კი შენ შეარჩიე შენთვის, მარტოხელებისთვის, აბა შენ იციო. კი ბატონო, კარგი, სიმღერას მე შევარჩევ, ისედაც მე ვარჩევ საერთოდ სიმღერებს. დამირეკე თამო, გიო ვარ 22 წლის, კარგი გიო, დაგირეკავ კვლავაც და კვლავაც, ჯერ მსმენელს გავესაუბრები, ხო? გამარჯობა, ყველა მაგარი სიმღერა და არა მარტო სიმღერა, დაფისთვის ძღვნად მიმიძღვნია. დაფჩიკ მევასები კიდევ და ბევრ ძღვენს გპირდებიო. ვა, რა მაგარია ძღვენი. მიყვარს მე ძღვენი. ოჩამჩრიელ ნუსას ვულოცავ პატარა დორიანის შეძენას სიყვარულით გედევანი თამბოვიდან. თამო, ცუდი ტიპი ვარ, 26 წლის, 174 სანტიმეტრი სიმაღლე და 60 კილოგრამი. მწვანე თვალები, მსურველები თუ იქნება ვინმე მიიცით ჩემი ნომერი გიორგიო. ცუდი ტიპი რას ნიშნავს? ვერ გავიგე. თამო, პრივეტ, ვინმე კარგი ბიჭი გამაცანი რა კეთილი და ძალიან საყვარელი ვარ. კაი ბიჭის დაიკო ვარ, გაითვალისწინე. მარა სკაიფში არ მომწეროს, ნელა მოდისო ჩეჩ ქეთი ხაშურიდან, ვა, კაი ბიჭისა ძალიან მაგარი იყო. ნებისმიერს მეცი ჩემი ნომერი მთავარია შემოსული ზარი დაფიქსირდეს და დანარჩენი მე ვიცი, სატვირთო მანქანით და ტომრებით გავიჩითები ემ მინუტში. ხო, გავუშვი იური შატუნოვის ნიბოისა, ნიბოისა ძალიან მაგარი სიმღერა. ხაშურ მოგეკითხა ფორუმელი ინფისგან. თამუნა ძვირფასო, ავად ვარ და ძალიან გთხოვ წაიკითხე ჩემი სევდანარევი იუმორისტული ფრაზა. ამ ფრაზას ვერ წავიკითხავ, არ გეწყინოს. თხოვ გავუშვი იური შატუნოვის ნიბოისა. 22 წლის გიო, გავიგეთ რომ ქალი გინდა, გავიგეთ. ხო, მაგრამ ვერ იშოვა გიომ და რა ვქნათ, ხო უნდა დავეხმაროთ როგორმე, ცოდვა არ არის ეს ადამიანი. კარალევსკი შუფუწინსკის მარჯანჯა ეძღვნება ყველა კარალევსკი საზოგადოებას. მიყვარხართ ოლ. გავუშვით ანდრისა ანრის და ეთერ კაკულიას ია ია არ გამიტეხოთო. თამუ ძალიან გთხოვ წაიკითხე ხაშურს ვთხოვ რომ დღეს მაინც დადოს HD-ში და ჯეჯეზე ატვირთოსო. გამარჯობა მაჭაკლებო, ეგრე გაჭირდა ცხოვრება ნიკაო. ნუ როგორც ხედავ გაჭირდა. მარო და გუდგუ მიყვარხართ ტყუპუცუნა. მომდევნო SMS-ი, აუ გეხვეწები პროფესიონალის რაღაც მოგვასმენინეო, ვერ გავიგე. პატა გულიაშვილის ვარდები გავუშვით, თამუნა გლდანელები ვართ, მეშვიდელები, თუ რამე პრობლემაა, იცი სადაც ვართ, მაგრადო. თუ რამე პრობლემაა, ისედაც ვიცი სადაც ვარ და ისედაც ვიცი ვის უნდა მივმართო, ასე რომ, ნუ მაინც დიდი მადლობა, მაგრამ პრობლემა არ არის. უი რა, ცუდი ხარ, ასე მეუბნებიან და რა ვქნაო. მაშინ კარგი ბიჭი უნდა გახდე. გამარჯობა თამუ, ძალიან მიყვარხარ. თამუ, ეგ არის არა გარეწარი გაუნათლებელი, ეგ ჯერ კიდევ ჩემი გჯერა? რაო, შენი აზრით რა არის მთავარი ცხოვრებაში? ანზორი, ვერ გავიგე ანზორ, ვერ მივხვდი რას ნიშნავდა ეს SMS-ი. მამუკა თეთრი სახის კაცი რო არის, არ გაიგოს იმა თორე ტაქსისტებს უნარების ჩაბარებას მოსთხოვსო. რაო? ვერ გავიგე. თქვენ ხართ მაგარი წამყვანი. დიდი მადლობა ესეთი კომპლიმენტისთვის. მადლობა რომ მაგარი წამყვანი ვარ. მომდევნო SMS-ი ეს ხომ წამიკითხე კაცო უკვე. გეხვეწები, ესეც წავიკითხე. რა ხდება? სად არის SMS-ები? ადამიანმა შინაგანი ბარიერი უნდა გადალახოს, მაგრამ მთავარი სულ სხვა რამაა ამ ცხოვრებაშიო. მე ვარ თორნიკე ქვედა ტირე, შემდეგ SMS-ში მე გასწავლით. ქალისა მამაკაცის გაცნობის ხერხებს, ოღონდ ის SMS-ი არავინ მოიპაროს, თამო ჯიგარი ხარ და გაფასებო. რაო? ზნედაცემული და სასოწარკვეთილი ბიჭი ვარ და იქნებ ვინმე ჩემ ფერი გამიჩითო, ვარლამი როსტოველებს მოკითხვაო. არ ვიცი. თხოვნა ხაშურას ძალიან ვთხოვ, რომ ობოლი გოგოსი ვერ გავიგე ჯეჯეზე დადოს რა. ყველას გილოცავთ ბიჭვინთაობას თქვენი გულიკო ჟლონეთავა. თამუ ეხლა თანხას დაგირიცხავენ და ეს ნომერი დაკეტე, ცოტა სხვა ბიჭი გწერ. მიხვდი? ვერა. ეს ნომერი დაკეტე რას ნიშნავს? ეს რა თოვლია გუნდა არ კეთდება? გჯერაო? ვა, ვერ გავიგე ვერაფერი. მომდევნო SMS-ი, ყველას გილოცავთ, ეს ხომ წავიკითხე რომ მოგვილოცეს, ძალიან დიდი მადლობა ჩვენგანაც მოლოცვები და ბედნიერებები, რომ დღეს ბიჭვინთაობა ყოფილა თურმე და არ ვიცოდით. გამარჯობა, თამუ, გთხოვ წაიკითხე რა, მე ვარ რამდენიმე პორნო საიტის ადმინი, გავისვამ რომელიმე ჩემ თაყვანისმცემელსო რა. თამუ, გთხოვ გადასცე რომ გვიყვარს და ვუყურებთ ყველანი დილიდანო. უი, რა ვქნა. მეც მინდა ჩავერთო თქვენს გადაცემაშიო. ჩაერთეთ მერე. ძალიან მაგარი გადაცემა გაქვს თამუ, დიდი მადლობა. ესე იგი, ცარიელი SMS რას ნიშნავს, არ ვიცი. Freedom. რა მოვიდა ამ ხალხს, მოვდივარ სამსახურიდან დაღლილი, აქ კიდე სულ ეს რავი მხვდებაო. რა ვქნაბა. თამუ ნახარი დაშორებული ვარ საყვარელ გოგონას და ეხლა ცოტა ფსიქოლოგიურად დათრგუნული ვარ და იქნებ გამიყვანო ეთერში და მოვეწონო ვინმესო ნიკა გინდა მობილურის ნომერი მილუთითო და მე გადმოგირეკო? ამ ცხოვრებაში არაფერი მიკეთებია, მაგრამ ტყუილი არც არავისთან მე არასდროს არ მიკადრებია, არ ვნანობ განულ ცხოვრებას, წუთები რაც ცხოვრებაში ვაიმე რაც ცხოვრებაში მიტარებია და კი დღეიდან ჩემ გულში სევდა ნა მაგრამ არ ვიტყვი არც მიზეზი და არც ვერ გავიგე, სამწუხაროდ გაურკვევლად არის მოსული SMS-ი სიზმარში ცხადში სულ მელანდებიო. სამწუხაროდ გაურკვევლად არის მოსული SMS-ი. მთავარია იყოს ზრდილობიანი და რომანტიკული ხასიათის მქონე, ეხლა გამომეხმაურა ნუცა, ნომერი რო მიიცეთ არ შეიძლება, დათოსგან იყო SMS-ი, ყველაფერი შეიძლება. ვარ ღარიბი ადამიანი, ქობულეთელი ტაქსისტი, ამჟამად უმანქანოდ ავარიის მსხვერპლი გავხდი, ვარ 26 წლის, გავიცნობ ნებისმიერ კეთილშობილ გოგონასო. გავიცნობ ჭეშმარიტ მგელს, რომელიც მარტო მე მიყმუვლებს. ანუსისგან იყო SMS-ი მიყმულებს. ვაიმე გადავირე ანუსი ძალიან მაგარი იყო. მე ვარ ის ნუცა დორანი რომ ეძებს, ეხლა ხას ჩამოვედი როსტოვიდან, სასწავლებლად ვიყავ, ვიცი კომპიუტერი და ინგლისური და შემიძლია გადასარევად ძღვენის გაკეთებაო. თამუ დამირეკე თორე მოგეკითხებაო. აუ. თამუნა თქვენი გადაცემა თუ გსურთ გახდეს მაღალ რეიტინგული, მე გიორგი მინჯია გამოვთქვავ ინიციატივას რომ ერთი გადაცემა დაუთმოთ მხატვრულ ლიტერატურას. Facebook-ზე ხარ მომწერე, სახელი და გვარი. უიმე დედა. უილიამი ხარ თუ გლუხოვსკი, მეგრელებს თავი დაანებე, პოლონელებს მიხედავ. უილიამზე მოკლედ ერთი ამბავი ატყდა, მაგრამ აი მგელი ძალიან მაგარი იყო. თამუნა საღოლ კიდევ გაცანი ხალხი ერთმანეთს და მერე გაცნობები სკაიფში მოყევი საღოლ ამის მერე ასე წაიკითხე ხოლმე რა აქვთ ხო სგ სგ კაი არა. თამუნა გლუხოვსკის გადაეცი რომ ნორმალური ქართულით თუ დაგელაპარაკება დაგვალალებს გაურკვეველ ჟარგონებს გარჩევისთვის არ გვცალიაო. აი, თამუ ძალიან მაგარი გადაცემა გაქვს 21 საუკუნის ხანუმა ხარ. კარგი გაგები, თუ მოახერხებ, ჩემი ნომერი ზუგდიდელ გოგონას გადაეციო. აუ ჯიგარო ლოები და მომეწონა, ვითომ და ძერსკო მოთხოვნები კარგი გაქვს. ტაშით გაჯილდოვებო. Freedom გავიგეთ, მაგრამ ეს სიმღერა გინდა თუ თავისუფლება გინდა ვერ მივხვდი და რა ვქნი, მე მაპატიე. მომდევნო SMS რაც შეეხება მდგომარეობს შემდეგში. თამუ გამიყვანე ეთერში ღმერთმა არავინ ამყოფოს ჩემ დღეში გარეთ ვერ გავდივარ ხალხის დანახვა არ მინდა იქნებ აქ მაინც გამომიყვანოს ვინმემ. კარგი ნიკა, აი მოვინიშნე შენ ნომერი და გადმოგირეკავ. უილიამი შემთხვევით ცოტნე ოდიშარია ხომ არ არისო ცოტნე გორი შენთან არისო. ხო, ფირმაში ძალიან მაგარია. აუ, გთხოვ მარტო ჩემ მესიჯებს რატო არ გკითხულობო? აბა რა ვშვები? მინდა ანუს გამოვეხმაურო, სამწუხარო რომ არ ქონია ისეთ მგლებთან ურთიერთობა, რომ ასეთი ატანაშენია ქონდეს. ვარ ლამაზი გამოცდილი და პროფესიონალი გოგო, ვიცი ხაჭაპურის ხობა, დამიმესიჯეთ მგლებო. თამო, მე ვარ ის მარტოხელა მგელი, რომელიც მხოლოდ კარგ გოგოს უყმულებს. ეს ნომერი გადაეცი იმ გოგოსო. თამო წეღან მოგწერე, მაგრამ არ წაგიკითხე SMS-ი გეხვეწები, ვინმე კარგი ბიჭი გამაცანი. გთხოვ ძალიან სუდად ვარო. როგორ არ წამიკითხავს, მე ყველა SMS ვკითხულობ, ასე რომ ცილს ნულ წამებთ ძალიან გთხოვთ. არც ერთ SMS არ ვტოვებ. მაშ ასე, ზღვა SMS-ებისა აურაცხელი რაოდენობა და SMS-ი მომდევნო მდგომარეობს შემდეგში. გამარჯობა, აუ აქ რა ხდება პირველად გწერ თამუ ათენებ ეს მგლები ხო მაგარ დღეში არიან ამ ღამით. კიდევ ერთი აწყვეტილი 4-დან 4 შემოგიერთდათო. ესე იგი, გავიცნობ ბიჭს გართობის მიზნით და არა სერიოზულადო. ვარ 25 წლის, მქვია ლენა. ტელეფონის ნომერი 36. აი ეს სახლის ნომერია. მოკითხვა კრისტალ ხალხს მაღლიდან გიყურებთო. ვარ თეთრგვრემანი 30 წლის ქერათხელი აღნაგობის გოგონა. თამ გაუშვი ქემი რაღაცა ნებისმიერი ვეში ეძღვნება ალუჩას, რომელიც რატომღაც ჩვენთან ერთად არ არის ეხლაო. რატომ არ არის მერე ალუჩა ჩვენთან ერთად? თამუ ნიკა მანქანით დამიდგება, ვეაბრაზნი მატორი აქვს ჩემ კამაზს და მეც მგელი ვარ, ოღონდ როსტოვიდან კი არა ფორუმიდანო. ნუ ფორუმზე ერთი ამბავი რომ არის ატეხილი ჩემს საუბართან დაკავშირებით, ანუ ჩემს გადაცემასთან დაკავშირებით, ეს ფაქტი რა თქმა უნდა მე მხიბლავს და ძალიანაც მომწონს. ნიკას ვეაბრაზნი მატროს არ შეხება, ეს ხო ყველაფერი ღადაობა იყო. ნუ ღადაობდა ადამიანი თავის ჭკუით რა ქნას. თამუ მე ვარ გურიიდან და თეკლას ზუგდიდიდან გადაეცი რომ გურია ახლოს არის ვინმე მცხეთა თქო, ჩემი ნომერი მიაწუდინეო. გავაჩუქებ სიდედრს აქვს მწარე ენა, იწყევლება ყებს, მაგრამ ყველა აცრე გაკეთებული აქვსო. ძალიან მიყვარხართ ყოველ ღამე გისმენთ, გთხოვ გავუშვი ვაჟას და ბიჭოლას დუეტიო. ვაჟას და ბიჭოლას? თამო დამირეკე გთხოვ ძალიან ცუდად ვარ, სულიერი გამხრევება მჭირდება გთხოვ ანუსი. გამარჯობა თამო, ძალიან საყვარელი ხარ და ძალიან მაგარ ხასიათზე მაყენებს ორი გადაცემა ვუსმენ უკვე და ვხვდები როგორ იმატებს ამ მგლებზე მოთხოვნაო და იქნებ ერთი კრისტალი მგელი მეც გამაცნო ჟუჟუნაო. თამ ძალიან მაგარი გადაცემა გაქვს, ეშველება ამდენ ხალხს ვითომ? გვეშველება კი, ყველას აუცილებლად გვეშველება. თამუ გავგიჟდები ბათუმში, გაითიშა თქვენი რადიო ნახევარი საათია რა ხდება? თქვენთან აზზე არა ვარ, ძლივს გამოვედი და კიდე არ მიპასუხეთ, ვის უნდა ჩემი გაცნობაო, სვეტა. ვიღაც ბიჭებს უნდათ ჩემი გაცნობა. ვარ 26 წლის ლამაზი გოგონა, მქვია ნათია. გართობის მიზნით გავიცნობ მამაკაცს. გამოაცხადე ჩემი ნომერი 899 20 9 იყო წინ. საღოლ თამუნა შენ რომ ასე მაგრად ყვებიო. დიდი მადლობა. სხვა რა გზა. ვაიმე რა შტერობაა, სერიოზული ხალხი მინდა პირველად გისმენ და გავოგდი არავის დაურეკავს ნორმალურს. თუ ყველა შტერია, მგლები მომეწონაო.. ბაჭია ვარ მეო, ბაჭია ფრთხილად იყავ, მე შენ მგლების კლანჭებში არ მოხვდე, იმიტომ რომ მგლები თავისივე დაგებულ მახეში აღმოჩნდნენ. აუ, თან მთხოვ წაიკითხე, გამხიარულდება ხალხი, კაცი შედის სახინკლეში და ეს ვიცით. ვერ წავიკითხე ამ SMS-ს. თამო, ეხლა მაგათ ვიცინე, ვაი რა ეშველება ამდენ ავადმყოფს მაგარი კაიფი იყო თამუნა. აუ, ვინ მეკოცნავება იმ საათში, ლოვე არ მეკოცნავება და მაგისთვის ხო არ დავშორდები, ვინმე მეკოცნავეთო. მგლების მოყვარულ გოგოს, რომელთან ერთად ყმულში გავატარებ ღამეს, გთხოვთ დამაკავშიროთ მამალი მგელიო. საღოლ თამუნა ამდენს რომ ესაუბრები ყოჩაღ ნათიას ნომერი მომეცი, უთხარი მისთვის იდეალი ვარო. ესე ვერ მოგცემ. თამუ მაგას კოცნაობა და შეყვარებული კი არა. აუ კი, თამუ მაგას კოცნაობა და შეყვარებული კი არ უნდა, მაგან იტანცავს და ყველაფერი კარგად იქნებაო. ტანცაობ და მერე რა გინდა? თამუ მართალი ხარ, ზოგს მართლა მაგრა უჭირს, ამას უკვე ვისმენ. ისე შენ თამუ მაგარი ნერვების პატრონი ყოფილხარ. უფ. ვარ ობოლი ღარიბი, ღატაკი უსახლკარო, გავიცნობ გოგოს კოჭლს, ბრმას, კუზიანს. ველოდებიო, ესეთ ქალბატონებს. კი ბატონო, თუ იქნება ვინმე მსურველი იმისა, რომ შენთან დაიჭიროს რაიმე სახის ურთიერთობა, კი ბატონო. კი ბატონო. თამუ ღმერთმა გაძლება მოგცეს ლაშასგან იყო SMS. დიდი მადლობა ლაშა გვერდში დგომისთვის. ამდენი ძალით მოღადავე ხალხი სად შეიკრიბა კი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი სამეგობრო და საურთიერთობო დრო ამოიწურა. თუმცაღა მე ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი ეთერით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი SMS-ი მოვიდა და იმიტომ რომ შემომიერთდით. იმისათვის რომ მიიღეთ ჩემს გადაცემაში მონაწილეობა. თეთრი ღამეები თამუნა მუსერიძესთან ერთად.